მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს მინდა ვისაუბრო წყვილის ერთად ცხოვრებაზე, ქორწინებამდე, ანუ შეიძლება ქორწინებამდე სექსიც დავარქვათ, მაგრამ ამ შემთხვევაში ქორწინებამდე სექს არ გულისხმობ მარტო, გულისხმობ წყვილის ერთად ცხოვრებასაც, ანუ ერთად ცხოვრება მეტია ვიდრე მხოლოდ სექსი, ხო? ეს სექსი არის მხოლოდ მცირე ნაწილი ერთად ცხოვრების. შესაბამისად, რამდენად ჯობია, რამდენად სწორია და საერთოდ რას ნიშნავს, ანუ რით განსხვავდება მაგალითად აი ჩემი მეგობარები, თქვა უცხოეთში, ხო, ამბობენ, რომ აი ჩემი ბოიფრენდია, ხო, და მე ვეკითხები, რომ ანუ რითი განსხვავდება, ანუ ერთად ცხოვრობენ, შეიძლება წლები ერთად ცხოვრობენ, შეიძლება შვილი წყავთ, და აი რითი განსხვავდება მაგალითად ბოიფრენდი ქმარისგან, ხო, ანუ რა არის შენეული დეფინიცია იმისი, რომ ერთ-ერთი რა სხვაობაც არ, რომ ხელი მოწერილი აქვთ ან არ აქვთ, ხო, ანუ თუ ეს არის სხვაობა, ხო, რავი, სისულე მგონია, მაგრამ საქართველოში აქვს სხვა დატვირთვა მაგას. საქართველოში აქვს ნათესავ მეზობლების დატვირთვა და ეს არის პრობლემა, რომ ანუ რაღაცნაირად თითქოს როცა ქორწინდები ნათესავ ახლობელების და ესეთი ადამიანების მიმართ იღებ ერთგვარ პასუხისგებლობას, ვითომ არ ვიცი რა ქვია მაგას, რომ ამ ადამიანთან ერთად უნდა შეაბერდე მთელი ცხოვრება, თუ რავი, როგორ უყურებს ამას უმეტესობა, ეს არის, რომ ანუ თუ დაქორწინდება, ესე იგი რაღაც პასუხისგებლობას იღებს სხვების წინაშე, და სხვების წინაშე როგორ შეიძლება აი იყოს ადამიანმა პასუხისგებლობა, აი ეს არ მესმის, იმიტომ რომ ყველა ადამიანი მხოლოდ საკუთარი თავის წინაშე იღებს პასუხისგებლობას და წყვილი ერთმანეთის წინაშე იღებს პასუხისგებლობას. ანუ აქ მამიდაშვილი ნათესავები და კეთილმოსურნეების წინაშე აღებული პასუხისგებლობის მე არ მჯერა. ეხლა უნდა იცხოვროს თუ არა წყვილმა ერთად, ანუ უნდა ქონდეთ თუ არა სექსი და ასე შემდეგ ქორწინებამდე. მოდი ესე ვთქვათ, რომ ქორწინება კი ბატონო იყოს, ის რომ დაკანონება ამ ურთიერთობის, თუმცა ჩემი ხედვით და ჩემი რწმენით არანაირი დაკანონება არ ჭირდება ურთიერთობას, თუ ადამიანი გიყვარს, სულ არაა ხელმოწერა საჭირო, ის გიყვარს და მორჩა და პირიქით, შეიძლება ხელი მოაწერო და საერთოდ არ გიყვარდეს ეს ადამიანი, ანუ არანაირი კავშირი ამას არ აქვს. თუმცა რა რომელი იქნება ეხლა სწორი და რა ჯობია რომ გააკეთოს ადამიანმა ამ როცა მაგალითად ერთმანეთი უყვართ და არის ვთქვათ ახალგაზრდები არიან და ჯერ არაპირებენ დაქორწინებას, ხო? ჩემი აზრით, ანუ მე მიმაჩნია, რომ სწორია ის, რომ ამ წვილმა ერთად იცხოვრონ. არ აქვს მნიშვნელობა ხა რას დაარქმევენ, გინდა დაარქვან ქორწინება, გინდა არ დაარქვან ქორწინება, გინდა დაარქვან ბოიფრენდ გერლფრენდობა, ამას არანაირი არსებითი მნიშვნელობა ჩემთვის არ აქვს. ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა ერთად ცხოვრება გამოცადონ იმისთვის, რათა თუნდაც იმისთვის, რომ დრო არ დაკარგონ. ანუ შეიძლება წყვილი იყოს 5 წელი შეყარებული და დაიწყოს ცხოვრება ერთად და აღმოაჩინოს, რომ ანუ არა არ შეუძლიათ ერთად ცხოვრება რა. ანუ ძამ ერთად ცხოვრება არ არის მარტო ესე ვქვათ საერთო ფასეულობები, ხო? ანუ ერთად ცხოვრება არის ისიც, რომ უნდა მოგწონდეს და გიყვარდეს ამ ადამიანის ყოველდღიურობა, უნდა მოგწონდეს და გიყვარდეს ეს ადამიანი ყოველდღიურობაში როგორიც არის და ყოველდღიურობაში ერთმანეთს სულ სხვანაირს ხედავთ, ხო? მათ შორის არის სექსუალური კომპონენტიც, სექსიც უნდა მოგწონდეს და გიყვარდეს ამ ადამიანთან და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი ერთად განსაზღვრავს და როცა მაგალითად რაღაც წყვილი მხოლოდ იცნობს გარეგნულად ერთმანეთს, ხო, და ანუ ერთად არ უცხოვრია და ძალიან დიდი რისკი მგონია რეალურად, და რისკი არის მერე რის ფასად, ანუ ცხოვრების ფასად, ხო? ანუ შენ მთელ ცხოვრებას კარგავ ადამიანთან, რომელიც შენი არ არის ჯამში. შესაბამისად, ანუ მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია წყვილის ერთად ცხოვრება და ამის წინააღმდეგ მე უბრალოდ არგუმენტი არ მაქვს. რა თქმა უნდა, აი ამას წინ უნდა უძღოდეს იგივე სქესობრივი განათლება, იგივე თავდაცვა, თქვათ ის, რომ მე აბორტის ყოველგვარი მოწინააღმდეგე ვარ, არანაირად არ ვამართლებ, ან თუ ბავშვი ჩაისახა, ბავშვი უნდა გაჩდეს, იმიტომ სიცოცხლე უნდა დაიბადოს, და ანუ არავის არ აქვს ჩემი აზრით სიცოცხლის მოსპობის უფლება. ყოველ შემთხვევაში ამ გადასახედიდან ესე ვფიქრობ და არ ამგონია წი შეიცვალოს, უფრო პატარაობაში შეიძლება სხვანაირად მეფიქრა, მაგრამ ეხლა ესე ვფიქრობ და ეს არ ამგონია შემიცვალოს. ანუ ყველაზე დიდი რაც შეიძლება გავაკეთოთ ცხოვრებაში უბრალოდ ის არის, რომ ყავდეს შვილი და ანუ ის, რომ მოკლა შენი შვილი და მერე თუნდაც მეორე შვილს შეხედო თვალებში, რომ შენ სასურველი შვილი ხარ და არასასურველი შვილი მოკალი, რა ვიცი, არ მჯერა მე არც ესეთი სიყვარულის და ასე შემდეგ. ნუ ეს შეიძლება
ჯამში გავაზრებლად მოვიდეს ძალიან ბევრი ადამიანს და ვერ ესე კი ვერ დავადანაშაულებ ვერავის, მაგრამ ძალიან კარგი იქნება თუ ადამიანები ზოგადად აბორს არ გაიკეთებენ, მაგრამ ამიტომ ამბობ რომ სქესობრივი განათლება საჭიროა, ისიც უნდა იცოდნენ ადამიანებმა როგორ დაიცვან თავი, უნდა იცოდნენ ადამიანებმა სქესობრივი გზით განმდები ინფექციების შესახებ, ანუ ორივე მხარის პრიორიტეტი უნდა იყოს ესენი, რა თქმა უნდა, რომ იგივე B ჰეპატიტი, C ჰეპატიტი, შიცი და შემდეგ არ გავრცელდეს, ესენიც არის, მაგრამ ყველა შემთხვევაში ვემხრობი იმას, რომ ადამიანებმა ერთად იცხოვრონ, ადამიანებმა გამოცადონ ერთმანეთი ერთად ცხოვრებისას და არ დაკარგავენ უბრალოდ დიდ დროს, რა თუ ნახავენ ეს ადამიანები, რომ არ არიან საერთმანეთოები, სამ სხვების თვა აუღიათ სხვების წინაშე პასუხისგებლობა, მანამდე დაშორდებიან და ეგ იქნება, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი მგონია და ან ცალსახა პასუხი მათ პრინციპში ამაზე, რომ თუ ადამიანებს ერთმანეთი უყვართ, თუ თვითონ თვლიან, რომ ერთმანეთი უყვართ, ერთად უნდა იცხოვრონ. Ну, статусис статус არა აქვს ჩემს მნიშვნელობა, თვითონ რაც უნდა ის დაარქვან, მაგრამ ყველა შემთხვევაში აი ეს ერთად ცხოვრება მოიაზრებს იმას, რომ ერთმანეთი გამოცადონ ყველა სიტუაციაში და ერთმანეთი გამოცადონ ყოველ დღიურობაში, რა თქმა უნდა, რაც ყველაზე დიდი გამოცდა მგონია, იმიტომ რომ თუ ყოველ დღიურობაში მოგწონს ადამიანი, აი ეგ არის უბრალოდ შენი ადამიანი. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ ვიდეო დალაიქეთ, თუ მოგწონთ არხი გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.